გამარჯობა მეგობრებო, ჩამოგამოწერებო. დავამთავრე კიდევ ერთი შეკვეთა ZZ მესამე ავტომატურიდან. სთი გამოვიდა. აქ არწივის გამოსახულება, აქ ჩვეულებრივი ორნამენტია გატარებული, აქაც კლიპსაზე საკითხზე არწივის გამოსახულება, რამდენად ჩანს არ ვიცი. ესეთი გამოვიდა. აღწერილობას რაც შეეხება, ეს გახლავთ პირი, ფიქსატორი, გამომგდების ამბარა და ღილაკი. მაღალნახშირბადოვანი ლეგირებული ფოლადი, ანუ გამდიდრებული. სიმტკიცე გახლავთ 60-61 როკოლის შკალით. ესეთია. თვითონ корпуსი გახლავთ 304 მარკის უჟანგავი ფოლადი, თვითონ ეს ნაკლადგებიც იგივე 304 მარკის, გრავირებები როგორც ყოველთვის ხელითაა შესრულებული, სიღრმე 0.3 მმ. ამ მოდელებზე როგორც ყოველთვის ფიქსატორის პედალი ადაპტირებულია ზემოთ, корпуსის მაღლა. ესე მდგომარეობაში ჩანს ფიქსატორი. ესეთი. პირის და მთლიანად დანის ზომებს რაც შეეხება, გაშლილ მდგომარეობაში გახლავთ 29 სანტიმეტრი. პირის სიგრძე გახლავთ 13 სანტიმეტრი და 5 მილიმეტრი სიგრძეში. აქ როგორც ყოველთვის ჩემი პროფესიული დამღა. ჩანკეტ სისტემას რაც შეეხება, არის ორმაგი ჩანკეტის სისტემა. ტრიადლოკი, ასე ქვია ამ სისტემას. აქ შპონკა უყენია და პირზე ჭრილია. ჭრილი. რაც უზრუნველყოფს დაწოლის შემთხვევაში, რამის ჭრის დაწოლის შემთხვევაში, პირველი დატვირთვა მოდის ტრიადლოკის შპონკაზე და ნაწილდება მთლიან ფიქსატორზე. რაც მუშაობაში, მაგალითად რამის დაჭრის დროს, ერთ სიტყვით მუშაობის დროს დამატებით სიმყარეს ქმნის, ასე რომ ვთქვით. ეს ღილაკიც 8X6 NFT ფოლადი, მხოლოდ ერთი განსხვავებაა, რომ დაზღვევის ღილაკი არის დურალუმინი. დურალუმინი რატო? ჩაკეტვის შემთხვევაში უფრო მოჭიდება აქვს ფოლადზე, ვიდრე თვითონ ფოლადზე. ფოლადზე სრიალებს. ესეთი გამოვიდა ერთობლიობაში. აღწერას დავწერ ვიდეოს ქვეშ. მადლობა ყველას ყურადღებისათვის, ყველას წარმატებებს გისურვებთ.